მოგესალმა ბით დიაჯიზე გავლენიანი გამოცემა ფორბსის საქართველოს მესამე პრეზიდენტის მიხეილ სააკაშვილის შესახებ ვრცელ სტატიას აქვეყნებს, სადაც ქვეყნის უახლეს ისტორიაში მის როლსა და მისი მმართველობის შემდგომ ქვეყანაში არსებულ ვითარებაზე დეტალურად არის აღწერილი. როგორც სტატიაში წერია, ქვეყნიდან დევნილმა სააკაშვილმა ზუსტად იცოდა, რომ საქართველოში ჩამოსვლის შემთხვევაში ის პატიმარი გახდებოდა, თუმცა ეს ნაბიჯი მაინც გადადგა და არჩია პოლიტიკური პატიმარი გამხდარიყო. სააკაშვილი უკვე გადასახლებაში იყო, როდესაც მის წინააღმდეგ სისხლის სამართლებრივი დევნა დაიწყო, რომელიც პოლიტიკურად მოტივირებული იყო იმ ქვეყნიდან დევნილი, რომელიც კორუფციით დაცემული წარუმატებელი სახელმწიფო იყო. მან კი უაღრესად ფუნქციურ, ეკონომიკურ, ძლიერ და დემოკრატიულ ქვეყანად აქცია. ვკითხულობთ სტატიაში. გამოცემა ბიძინა ივანიშვილის შესახებაც წერს. ამ მომენტში თითქმის 10 წლის შემდეგ ივანიშვილის ჩრდილში მოსახლეობა არის სრულიად ცინიკური მთავრობის მიმართ. ეს არის ის, რასაც აკეთებს ავტორიტარული მმართველობა. ის აფუჭებს ხალხის განწყობას და იწვევს ფატალიზმს. კრემლის მოდელირებული ავტორიტარული მმართველობის საწინააღმდეგო ტალღა ყველგან შეიძლება დაიწყოს. იქიდან, სადაც კრემლმა პირველად დააწესა იგი. ჩვენ კვლავ გვჭირდება საქართველოს ბედის იდენტიფიცირება, ეს იქნება ჩვენი ბედი თუ არა, წერია ფორბსის სტატიაში. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.